მაგრად დავიღალე. აი. სულ ეგრე როგორც აუ ეს რა. რა იყო? კოღოა? კოღოა? ხო რა ვიცი რა. გამარჯობთ, როგორ ხართ? გამარჯობა ლევან, როგორ ხარ? რა ვიცი, მეც ვარ. დიდი ხანია გამოჩენილ ხართ რაღაც. რას მიირთმევთ დღეს? აა მოკაჩინოს დავლებენ. კაი, ერთი მოკაჩინო გასაგებია. და ორმაგი ესპრესო რა. ორმაგი ხო, ორმაგი ესპრესო და რამე შავ ჭა. მიაყოლებთ რამეს? ხო რა. ორი გემატოგენი რა. ორი გემატოგენი. ხო, მოკაჩინო ორი გემატოგენია. всё? კაი, ოკეი. ისა, ლევან, მომისმენ, შენ შაურმა გაქვს? აუ, არა გვაქვს, არ არის აქ შაურმა არ არის, ხო? კაი, მაშინ ერთი გემატოგენი კიდე დაამატებ. კაი, ერთი, ესე იგი სულ სამი. კაი. აუ, ძალიან მაგარი ანეკდოტი მაქვს თავში ეხლა ყველაზე მაგარი და უნდა მოგიყო. იმენა ყველაზე მაგრად მეცნება შენ ცხოვრებას ვიცავ, როგორც მართლა. კაროჩე, შილერი და ჰიუგო. ხო. ხო, მიდიან შილერი და ჰიუგო მიდიან, კაი, ღადაო. მიდიან ეტლით. ხო. ე რა ღადაობა ამოკვდები, შენ ცხოვრებას ვიცავ. მიდიან ეტლით და ესე ეუბნება შილერი ეუბნება ჰიუგოს, რომ ისაო, რა ქვიაო, ხელს აწყოო. ხო. და იმან უთხრა 25-იო. ხო. და რა 25-იო? ამან უთხრა და აბა რა ხელს აწყოო? აუ რა ღადაობაა, ყვდები სიცილით, პროსტა როგორ მეცინება აზე არა, იცი გიჟე? ბიჭო, ვიგუდე, აღარ შემიდა. მე პროსტა აღარ მეცინება ეხლა, თორე ყველაზე მაგარი ანეკდოტია და დამამიყვე. წვერს რატო არ იპარსავ? წვერი რატო არ რაღაც არ იპარსავ ვაფშე. აუ, შენ არ გაიგე? რა გავიგე, არა, ერთი კვირაა წვერი არ გაგიპარსა. ბაჩომ ხო მანქანა დაამტვრია და მაგ პონტში. კაი, გელენდვაგენი დაამტვრია თავისი? კი, დედას ვიცავარ, დედამიწის ზურგზე მაგაზე მაგარი მანქანა მაშინ დადიოდა რა. წვერს, აბა რა. შენ არ გაიგე და იმიტომ არ მოგიშვია თორე. მოუშვებდი, შენ ისეთი გულითადი მეგობარი ხარ. რა. ლევან. ლევან ძალიან მშივა. ძალიან მშივა რა და ერთი ყინული მომიტანე კიდე რა. არა, როგორი იყო, რა ვიცი. აიღე რომელიც გინდა პრობლემა არ. დიდი მადლობა. მაგაზე უნდა აუ, აი ეს თქვენი რა. გენაცო, ჩემი ცხოვრება ხარ. სამიანი შენი ხო? კი. სამიანი შენი, ესე შენი მე როგორ მაცემინე? ეხავე მოვალ თორსა. გამარჯობა. გამარჯობა. აა როგორ ხარ? კარგად, შენ? რა ვიცი, მეც არა მიშავს. აა იცი რა მინდა? რა? აა ეხლა მაგ დაბდღე. ხო. ნუ ხო არა და ზეგ რა, ისეთ პონტში დაბდღე მაგ და რაღაც სვეტსკად ვიქნებით რა, 20 კაცი მოვალთ ისეთ პონტში რაღაცა და რაღაც სვეტსკი პონტი გაგვიკეთე რა, ისეთ ანუ პონტში რა. 20 კაცი და სვეტსკი რამდენია? სვეტსკი ვიქნებით ორნი რა, მე და მამაჩემი რა. აჰა, გასაგები, ანუ დააბანდებით ხო და რა აი ნამცხრები ისეთ პონტში რა, რაღაცა კაიფო ნამცხრები რო არის, ხო? სვეტსკი ნამცხვარი ორი, დანარჩენ ჩვეულებრივი. ხო, დანარჩენ ჩვეულებრივი ისეთ პონტში რა, სვეტსკად რა. კაი, კიდე? ნუ კიდე რა ვიცი ხა რა კიდე რა შეგიძლია. მოიცა და ყავა არ გინდათ? არა, ყავა არ მინდა, იცი? რატო? იმიტომ რომ კახეთიდან მიგზავნის ბიძა ჩემი რა, იმენა თავის ყავა, დიახ, თავის ყავა და ისეთ პონტში რა. კაი, ამას ყველაფერს მენეჯერთან გავარკვევ და ეხა იცი რამე შენ ეხლა რას მიირთმევ რა, ეხლა რა? აა, ეხლა მაშინ ჩაიწერე, იცი? ხო, ვიწყებ. აა, ჩეკრეტს შევჭამ. ჩეკრეტი? ჩეკრეტი ერთი. ლობიო. რა? ჩექრეტ ჩიპი, როგორც გითხარით. არა, ჩეკრეტ ჩიპი გავიგე და მერე რა? კრუასანები. აა, კრუასანები. ლობიო. როგორ? კრუასანები რა არის გაუგებარი კრუასანები. კრუასანები გავიგე, ხო. და რა? და ვაშლის პეროგი თუ პეროგი. ლობიო. ვაშლის პეროგი, ხო? ვაშლის პეროგი, დიახ. დიახ, ვაშლის პეროგი. კიდე მიირთმევთ რამეს? აი ვაშლის პეროგი რამდენი ნაჭერი მოგიტანოთ ეხლა? ორი თუ სამი? ისე ორი უფრო მეტია თუ სამი? იცი რა არის, ჩვენ და სამი უფრო მეტია რა და შენ თუ ეხლა ლობიოს ჭამა გინდა, გადადი იქით და სალობიოში შედი, გაიგე? აუ, აუ, ვაფშე. აუ რა დონეა, ვერ გავიგე რა არის. ეს რა კაფეა და რა ბარი. თუ აქანა შემოვიდე დედას ფიცა ვარ მეორედ. მე მაპატიეთ რა. ჩვენი აი რა ლევან რა. შენ რა შუაში? მანას ბიჭო ეს აი მივიყავი ეხლა იქ. ხო, მერე ძალიან მშიერი ვარ და მერე? ყავა არის კიდე. აი არა ყავა აღარა გვაქვს უბრალოდ. რატომ? ნალექი? ნალექი არის კი. გეხვეწები პურზე გადამისვი რა. კაი, ესე პურზე წაგისვა, კაი, პრობლემა არ არის. ბიჭო იქ ვიყავი, გუშინ რო არ წამოხვედ მაგრა გამიტყდა ძალიან. სად იყავი? დასავლეთში ვიყავი წასული რა, იქ ხო რაღაც ჩემი წინაპრების და რაღაც რა ზესტაფონში რა და ხო, ძალიან ხო და ნუ მაინტერესებს წავედი რა და ბიჭო მაგარია ძალიან. იცი რა მაგარია რა ხდება? ყავის პონტი გაიჩითა Starbucks-ი და Starbucks-ში ვიყავი, აი იქ ყავა დავლიე. კაი მართლა? აუ იქ იცი როგორი ყავა დავლიე? იმფერი ყავა, მე აქ არასოდეს არ დამილევია. როგორი? იმდაგვარი ფერი, გაიგე? ანუ ის როა იმდაგვარი ქალა რა გჭირს ვაქს რა იყო ეხლა? მეთქი უცბად დავიძაბე. არა, ნუ იმდაგვარი ფერი რა, ნუ ხო ხვდები და ნუ ძალიან ისეთი ძალიან მაგარია რა. ერთი წუთი. რა მაგრა რიყავს? ერთი წუთი, მაინც ვიბროზე მაქვს რო არ უპასუხო მოვკვდება. ხო ანათებს. ალო. ხო რა შვები? რა ვიცი, არაფერს, კოფი ჰაუსში ვართ მე და ნიკუშა რა. არა, შენ ცხოვრებას ვიცავარ, არა მართლა. შენ სად ხარ მართლა მithყარ? მე ჩემ ცხოვრებას გაფიცობ, დაახტი ტაქსი და მოკაზე ჩემთან, კაი? ვინ არის? კოც. ვინ იყო ე? საკუთარი მამი და შვილი რა. არის რა არის რა. არაფერი ბიჭო, მაგარი რესტორანი რა. გუგა ხო ვიცნობ? გუგას ხო, რა მოიგონე რაები დაგე. კაროჩე, მამი და ჩემი და ბიძა ჩემი ერთმანეთს დაშორდნენ რა. კაი რა ბოდოა ეხა რა. მართლა ხო, ნუ ბიძა ჩემმა ვიღაცა მაგარი ქალი დაითრია, აიყვანა სახლში და ცხოვრობს იმ მაგარ ქალთან ერთად რა. მე რატო მერე რატო დაშვერდა მამი და შენი? რა მამი და შენიც მაგარი ნაშა იყო ძალიან და რა პონტში დაშვერდა? არა ხო, ბაზარი არ არის, მერე რა ვიცი რა, რას გაიგებ, პროსტო ვერაფერს ვერ გაიგებ რა. თუ გელანდები. აა ქალბატონი. თუ გენადრება ჩემი ხმა. ძალიან მიყვარს რა ჯოლი არის ჯიგარი. ჯოლი მიყვარს, მაგრამ რეიზა გამირბიხა. რეიზა რეიზა გამითეთრე კარგოთ მა. ეს პროსტა. აუ ბრავო რა ჯოლი. ან მაგარი ხარ. ჯოლი გლიჯავ ჯოლი. სიყვარ ხარ ძალიან, ოღონდ მართლა. როგორა ხართ ქალბატონი ჯოლი? როგორა ხარ? არ იყავით რაღაც წინა კვირას არ უკრავდით და რაღაც ისეთ მოწყენილობა იყო რა. რა ვქნა ესე? სად იყავით? ჯული არ რა ვიცი სად არ ვიყავი, თქვენ როგორა ხარ? რა ვიცი, ჯული არ იცი რა ამბებში, რა ამბების მუსიკოსია ხო ხვდები შენ? ხო. ისეთები აქვს ჩატარებული დედამიწის ზურგზე, რომ ნუ იტყო პროსტო. ოღონდ მომიყევით რა ქალბატონი ჯული რა მე ხო ეხლა. მიდი ჯული, მაგ დასხე ერთი შენებურად. რა ვიცი სად არის, იცით რა არის, ძალიან ბევრი გაცვლობილი მაქვს მე საერთოდ. აი ახლახანს ვიყავი კიდე მილანში მიწვევა მქონდა, ნუ ძალიან ეხლა აქ უბრალოდ ფორმაში რო ვიყო, მაგიტომ. ხო და ხო და რა ვიცი, მილანში სამჯერ ვარ ნამყოფი ლა სკალაში, ეხლა კიდე მითხრეს ლა სკალის საოპერო დარბაზში უნდათ რო რაღაცა. აგერ ძველ არბაჯზე ჩემო კარგებო. მანდაც უკრავდი? კი. არბაჯზე ხო ნამყოფი ხარ? საბერძნეთში ამფითეატრში მითხრეს, მაგრამ არ ვიცი ფიქრობ ეხლა და სხვათა შორის ჯანი ვერსაჩის ქელეხზეც მოვიყავი. ხო, აუ რა. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? არა გვიშავს. ხო ხარ, კარგად რა. აბა მითხარით რას ნიებთ დღეს და პრობლემა არ იქნება არც შემთხვევაში. ჩაიწერე რომ ორი მწვადი კიტრი პამიდორის სალათა, ყველი მჭადი, ნუ ახლა ცივი სალათები რაც აგვაქვს ეს ყველაფერი მოიტანეთ და. ხო, რა ვიცი, კიდე. და ტაბაკა. 12 ხინკალი დაამატე. ხო, 12 ხინკალი კიდე. აუ იცი, მე მგონი ვერაფერს ვერ დაგეხმარებით მე, იმიტომ რომ აქ მარტო ყავა არის რა. შემიძლია ყავა შემოგთავაზოთ მარტო. ხო არა უშავს, პური მოიტანე ბლომად მოშიებულები ვართ კაცო მეტი მოიტანე. ყავა იღებს და პური ბლომად. ყავა და ბლომად პური. რა ყავა და პური და რა წვადი ეხა ისეთ ადგილზე ხართ, აქ არ უნდა გეშლებოდეთ ეგეთები, აქ ეგეთი რაღაცები არ არის საერთოდ. ვინ არის? რა წვადი და ყავა. აქ მარტო შემიძლია შემოგთავაზოთ ყავა სხვადასხვანაირი. პრობლემა არა მაქვს, მაგრამ ეხა მწვადი, მე ხინკალს და რაღაცებს ვერ შემოგთავაზებთ უბრალოდ. რა ვიცი, სულ გადაგვარდით და არანორმალური რა არის მწვადი, ხინკალი, კაბაბი და სალათა და თუ არაფერი ქართველობა და ღიპი თუ არა გაქვს და რა არის ეს ნორმალი? წამოდი ადაკი გადავიდეთ. ზემოთ კაცს რა უთხრა მე? გადი შედი რა, გადი. ძალიან დიდი ბოდიში თუ ღიპი არ მაქვს რა. ძალიან დიდი ბოდიში. თუ ღიპი არ მაქვს რა. ეხა ბოდიში უნდა მოვუხადო რომ ღიპი არ მაქვს თუ რა არის? ეხა რაღაც ღადაობა იყო ხო? აი არ ვიცი მე. კარი დაკეტეთ რა ლევან რა პონტია და თუ ისისკო ჭაბუკი გამოგვეცხადა. დაკეტეთ რომ პროსტა რა იყო ვინ იყვნენ ესენი ტო? ეხლა ლევან ადგები და ამ დარაბს მოაჯახუნებ, გასაგებია? ვიღაცები და ეშლებათ ადგილი და მოდიან აქ და რაღაც სისულელეებს გაბანძდა, იცი რა იყო ეხა? ყველაფერს ვიცავარ, ნატუშკას თავს ვიცავარ რა, უბედურებაა, მართლა და მართლა. პროსტო საიდან მოდიან? საიდან მოდიან და გვერდით არის რაღაც საჭაშნიკე თუ რაღაც რა, საჭაშნიკე. და რა პონტია? რა პონტია და დადიან და რა ვიცი, ჭაშნიკობენ თუ რა შდებია? ჭაშნიკ, ჭაშნიკ. აი აქ არის უკვე რა ჭაშნიკი რა კიდე და კიდე და კიდე და კიდე. აი მაგრა გაბანძდა რა გეუბნები აი ძალიან მაგრა აი ხო ვითომ რაღაცა ქალაქი და რაღაცა თუ ძალიან არ გაბანძდა დედას გეპიცები რა. ხო აი რო ბანძობებია ეგეც აი გეუბნები რა სვეტში აი ხა ესეთ ბანძობას აი მთელ დუნიაზე ვერსად ვერ ნახავ პროსტა რა. ნიკუშ. სად? კაი არის ვერ ხვდები რა დუნია ახალი რაღაც პონტია რაღაც ისეთი სიტყვაა რაღაც ეცკობა არის დუნია რა სამყარო მთელ დუნიაზე რაღაც რა ვიცი. დუნია რას ნიშნავს? ბიჭო არ ვიცი უკან მითხრა რომ კაი პონტია დუნია და რა ვიცი ეხლა. დუნია რას ნიშნავს უნდა მითხრა. აუ უკვე აღარაფერი აღარ ვიცი რა იყო ეს რა ღიპობა იყო და რა ზეიმი იყო რა წონის აი მაგას ნუ ღარ მახსენე მაგრამ შენ ღიპობას დავიდაანებე და იცი რა მითხარი? დუნია რა არის? არ ვიცი ხო რაღაც სამყარო მსოფლიო ჭაშნიკის სინონიმი ხო არ არის? არ ვიცი რა ეხლა რა. არა? ხო ჩემთან რა გინდა ეხლა? არაფერი გავუბრაზდი უბრალოდ და ნერვი მეშლება კაი ჩემ ცხოვრება. კაი. ვაფშე წავიდეთ არ მინდა ეს. კაი წავიდეთ მართლა წავიდეთ და აუ ჯული მაგრა გვიყვარხარ ძალიან რა. ძალიან ბევრ ჯული მოდი გაკოცო რა. თეკო! თეკო ჩამწერე რა, ჩემ თავს გაფიცებ და ხვალ შემოგირბენ, ოკეი? ხო, მაგრა მაგრა ჩემი ხვალ არის ძალიან მაგარი პარტი და თუ გინდა დამირეკე, ოკეი? კაი, დაგირეკავ. ხო იცი ჩემი ნომერი, ორივე? კი, ორივე მიწერია. ორი ხო იცი სახლში მაქვს კიდე ორი სახლში გაქვს, სახლში ხო, ოკეი, ძალიან ბევრ. კაი, კაი, კაი. აუ ნახე, ჯული. ნახე, მთელი ყავა დატოვეს, არ დაულევით, ყველა უნდა გადამასხმევინონ ეხლა რა. რა უნდა შენ ხო არ გადაერიე, რა უნდა გადაგასხმევინო? რა? არ გადავასხე? შეერი ვარ მთელი დღე, რას ლაპარაკობ შენ, ხო არ გაგიჟდი? აუ, ჯო, მაშინ ამასაც არ გადავასხავ, ხო? ეს ის პური მომიტანე, რაც გადავისვი, ხო არ გადაერიე?